Университетში დღეს არის ამაღლებული განწყობა. Როგორც წარმატებით გაიარა ავტორიზაცია ჩვენმა უნივერსიტეტმა, ასევე გაივლის აკრედიტაციას ყველა საგანმანათლებლო პროგრამა. Და ჩვენი უნივერსიტეტი დაიმკვიდრებს ღირსეულ ადგილს არამარტო ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში, არამედ მთლიანად ბოლონიის პროცესში მონაწილე ქვეყნებს შორის. Მინდა პირველ რიგში შემთხვევით ისარგებლოთ და ყველა სტუდენტს, ცნობილ მშობლებს, მთელ საზოგადოებას დიდი მადლობა გადაუხადა იმ მხარდაჭერისათვის, რომელსაც უნივერსიტეტი ამ პერიოდში გრძნობდა. Университеты აგრძელებს ერთიანი ეროვნული განათლების მიღებას 2012-2013 სასწავლო წლებისათვის ახალ განახლებულ საბაგალავრო პროგრამაში. Ზუგდიდი სასწავლო უნივერსიტეტი რეგიონში პირველია, რომელმაც წარმატებით გაიარა ავტორიზაცია და სტუდენტებს თანამედროვე მოთხოვნების შესაბამის განახლებულ საგანმანათლებლო პროგრამებს თავაზობს.